Oasis Radio. სამშაბათი. ფესვები და ფრთები. ესაა ტრადიციით ბუზებული ორი განძი, რომლებიც შეგვიძლია გადავცეთ მომავალ თაობას. ლალი სეთურიძე. შედობისაც ერთფასო რადიო მსვენელებო ეთერში ხაზის რადიო და მე მისი წამყვანი ლალი სეთურიძე მოგესალმებით საუკეთესო სრულები და როგორც სიმღერა შენათქვით ჩვენ დილას ზისხვები ნამდვილად არაკლია და ამ ლამაზი სიმღერის ფონზე მე მინდა წარმოგიდგინო ჩვენი სტუმარი ბატონი გიორგი სალოქვაძე. გამარჯობა ბატონო გიორგი. მოგესალმებით. მე თავიდანვე ტელეფონის ნომრებიც მინდა შევახსენო და იმის მელის საყურადღებოდ განსაკუთრებით ვინც მოგმართა თხოვნით რომ დღეს ჩვენ გაგვეკეთებინა გადაცემა ბატონ დიდ გიორგი სალოქვაძე ყაცესე 240 91 92 240 92 92. ბატონო გიორგი, მე მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი რაღაც ამ ცოტა ხნის წინ კითხულობდი რა ჩანაწერი იყო, სადაც იყო ასეთი მოთხრობილი რომ დიკენსი გარდაიცვალა. თუმცა მის თანამედროვემაც წამოიძახს რომ არა, დიკენსი ცოცხალია. მე მართლაც ამას ბატონი გიორგის მისამართით ვამბობ, უკვე რამდენი წელი გავიდა რაც ის აღარ არის და ახსოვს და უყვარს ხალხს ეს პიროვნება და ეს იყო ზუსტად ამიტომ დავიწყე სიტყვებით რომ ჩვენმა რადიომსმელმა არაერთხელ მომართა. სხვადასხვა მე დაუპირდი მას რომ შემდეგი გადაცემა უნდა ყოფილიყო, მე თქვენ გაგესაუბრეთ კიდევაც მაშინ და თქვენს მაშინ რაღაც საქმეებს გამოდგადეთ და საყვედურითაც კი
მითხრისო თქვენ ხო დაგვფიქრდით რომ ექნებოდეს გადაცემა გიორგი სალოქვაძეზე. ეხლა მე ჩვენ იმ რადიომსმენელს რომელმაც მოგვართა ვუსრულებამ თხოვნა და ჩვენ კიდევ ერთხელ გავიხსენა მართლაც ამ ძალიან დიდ ადამიანს ჭეშმარიტ მამულიშვილს მართლაც დიდ პატრიოტს. ეხლა პატრიოტი ხან უკვე რაღაც სხვა აზრთანაც კი გაიგებნა პატრიოტს მე არ გულისხმობს მხოლოდ სადღეგრძელოებით რო იფარგლებიან ეს იყო თავისი საქმით პატრიოტი ადამიანი თავისი პროფესიონალიზმით პატრიოტი ადამიანი და სწორედ ამ თქვენ მე მესმის თქვენი უხერხული მდგომარეობა რომ მამაზე ალბათ გიჭირთ საუბარი მაგრამ მე მგონი ეს თქვენ არ გეკუთვნით მარტო თქვენი мама ეს მარტო ის თქვენი мама კი იყო ნათესაური კავშირი და რა თქმა უნდა სულიერი კავშირი ძალიან დიდია მაგრამ ბატონი გიორგი კო გასტა საზოგადოს რომ ის არის ხალხის კუთვნილება და მოდი ჩვენ თავისუფლად ისაუბროთ ბატონი გიორგი ამისი არ ვაგერიდოთ პირველ რიგში ქალბატონო ლალი ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ რომ გადაცემაში მომიწვიეთ და რომ გიორგი სალუქაძის შემოქმედებაზე და ცხოვრებაზე ცხოვრებას კიდევ ერთხელ უბრუნდებით თქვენ დიდი მადლობა ამისთვის და დიდი მადლობა იმ თქვენს მსმენელებს რომლებიც დაინტერესებული არიან ამ პიროვნებით პატივისცემენ მას და აფასებენ მის შემოქმედებასა და მოღვაწეობას. თქვენ სამართლიანად აღნიშნეთ, ცოტა უხერხულია ჩემთვის ვილაპარაკო საკუთარ მამაზე, მის ცხოვრებაზე, შემოქმედებაზე. ეს იმ გასაგები მიზეზების გამო, რომელიც თქვენს აღნიშნეთ და რადიო მსმენელთათვისაც არის ცნობილი. ამიტომ შევეცდები რომ ვისაუბრო იმ ავტორთა ციგნის იმ ავტორთა დამოკიდებულებით და ენით რომელიც მიეძღვნა გიორგი სალუქვაძის დაბადებიდან 100 წლის თავს და რომლის ავტორებიც არიან პროფესორები რეზო წანიშვილი და ოლეგ ალავიცი. ეს ციგნი მომზადდა საქართველოს ქორეოგრაფთა მოღვაწეთა კავშირის ინიციატივით. ციგნის გამოცემაში ძალიან დიდი წვლილი და მხარდაჭერა მიუძღვის და მინდა ვისარგებლო ახლა შემთხვევით და ერთხელ კიდევ მადლობა მოახსენო ფონდ ქართულ გალობას და კერძოდ ბატონ ვანოჩხარტიშვილს რომლის თანადგომაც ვარ ყოფილიყო ალბათ ეს ციგნი არ გამოვიდო და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს და ბატონ კერძოდ ბატონ გიორგი დონაძეს და ყველას ვინც მონაწილეობა მიიღო ამ ციგნის გამოცემაში. ამიტომ შევეცდები ამ ციგნიდან. ახლა ციგნის შესავალში ავტორები როგორ იწყებენ რომ ვკითხულობთ რომ ის ეძღვნება გამოჩენილ ქართველ ქორეოგრაფს, მკვლევარს, ინჟინერ გამომგონებელს და ფოლკლორისტს. საქართველოს ხელოვნების დამსახურებული მოღვაწის, რესპუბლიკის დამსახურებული ინჟინრის, საქართველოს სახალხო არტისტის, დიდი და მრავალმხრივი მამულიშვილის გიორგი სალუქვაძის ცხოვრებასა და შემოქმედებას. ციგნში მოყვანილი ფაქტობრივი არა მარტო ხმის დავამატე მომღერლისაც ბატონო გიორგი თქვენ გამორჩენილი ბატონო კი იყო სხვადასხვაგვარად შეეძლო ესეც მაგრამ ამაზე დიდ პრეტენზიას არ აცხადებდა ანუ გიორგი შეგაწყვეტინა მსმენელი ყავს სატელეფონო ხაზზე დიღისმენთ დილამშიდობის ახალ ბატონო ლალი მოგესალმებით თქვენ და თქვენ სტუმართაც მშიდობიან დღეს გისურვებთ ახალ ბატონო ლალი მივიღე ჩემი კუთვნილი დისკი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ ბატონ მიხეილს ალბათ უსმენს დარწმუნებული ვარ თქვენს გადაცემას დიდი მადლობა ესეთი დიდი შრომისთვის და მსმენელის დიდი დაფასებისთვის ეს დიდი საჩქარია ჩემთვის და რა თქმა უნდა დარწმუნებული თითეული მსმენელისთვის ვინც დისკი მიიღო და უღრმესი მადლობა ყველას ვინც ამ დისკის გამოცემაში შრომა ჩადო და მონაწილეობა მიიღო დიდი მადლობა ყველა გადაცემისთვის დარწმუნებული დღევანდელი გადაცემისთვის ვის ამოვნებ და ნამდვილად ისიანო დიდი მადლობა თქვენ გასწარისთვის კი ბატონო ისე დაუბრუნდები აღნიშნულ ციგს ციგში მოყვანილი ფაქტობრივი მასალიდან ჩანს რომ გიორგის საოცრად უყვარდა თავისი პროფესია ინჟინერ-ენერგეტიკოსი რთული და მძიმე საქმე ის როგორც მაძიებელი ინჟინერი და საკმაოდ წარმატებებიც ჰქონდა ამ საქმეში მას და ის არის ის ითვლება როგორც მაღალკვალიფიცირებულ სპეციალისტად მაგრამ მის სულში
კითხულობ შემდეგ წიგნში ისე მეტი თუ არა არანაკლებ სხვა სიყვარული ჯდა ეს იყო ფოლკლორისადმი დიდი პატივისცემა რომელიც ახალგაზრდობიდან მე მოყვებოდა მას და ბოლომდე გაყვა სიცოცხლის ბოლო დღემდე მანდაკი ისე შეგაწვეტინებ წვენიერი ყავს ასადებო დიაგისმენტ გისმენთ დიდი მადლობა ხალხატო ლალი ასეთი გადაცემისათვის ასეთი კარგი გადაცემისათვის ვისამი ქრისტიანს და მინდა გითხრათ ბატონო გიორგი რომ ხალხები აღმოსავლეთ აღმოსავლეთ გიორგი საუკაძე სამსახური ასურდა ფსკილაი როგორც არის სიბრა ფუდროკი დიახ ფუდროკი დიახ დიახ ფუშინა ევეტოში კარგი იქნება ეს სიბრა ძალიან კარგი სამსახური ყავდა ისიც დიდი მადლობა მას და პირველად თქვენ კიდე დიდი მადლობა ქალბატონო დიდი მადლობა მოწვეისათვის ასეთი შესანიშნავი ადამიანისათვის. დიდი მადლობა ყველაფრისათვის, გადაცემისათვის, ყველაფრისათვის. დიდი მადლობა თქვენ ბატონო. დიდი მადლობა სვენელს აი ამ დაფასებისა და ყურადღებისათვის. ჩვენ ნაცნობს ყველას შევეხევით მის ანსავსას და ყველას რაც ჩვენი საიტერო დრო მოგცებს საშუალებას. კი ბატონო, მე დაუბრუნდები ისე მის ძირითად პროფესიას, როგორც იყო ენერგეტიკოსი. ის ენერგეტიკა, ის იყო შენებელი დირექტორი ჯერ კიდევ 50-იან წლებში, როცა გურიის რეგიონისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ობიექტი ბჟუჟგესი შენებლობა მიდიოდა. მას ჩააბარეს ეს სრულიად ახალგაზრდა კაცს და ისიც დიდი პასუხისგებლობით მიუდგა მასზე დაგესრულ ავრთულ ამოცანას. დადგა ბოლოს დრო ჟამი ჩაბარებისა, ასე ვთქვათ, ობიექტის, ასე დავარქვათ და გიორგი როგორც ხემძღვანელი და როგორც დამკვეთი, ასე ვთქვათ, მხარის წარმომადგენელი, მას უნდა მიიღო ობიექტი. და გიორგი წავიდა კატეგორიული წინააღმდეგი, არ ჩავიბარებ ობიექტს მანამ, სანამ არ შემოწმდება ის მილგაყვანილობა, რომლის სიგრძეც შეადგენდა 700 გრძივ მეტრზე მეტს და ზოგან მისი ქანობი იყო 47 გრადუსზე მეტი. მილის დიამეტრი იყო 1 მეტრი და 10 სანტიმეტრი. გიორგი მოითხოვა, რომ შევამოწმოთ ეს მილი, შიგნით ხომ არ არის რაიმე ნარჩენები, ან ლითონის, ან სხვა რამე, რომელიც სად შეეძლო დაეზიანებინა ძვირად ღირებული გენერატორები ქვესადგურში არსებული. ეს იმდენად წარმოუდგენლად და რთულად მოეჩვენათ შემსრულებლებს, რომ ირონიითაც და ასეთი სარკაზმულადაც კი უთხეს, რომ მაშინ თუ კარგია, თქვენ თვითონ შეამოწმეთ. ამაზე გიორგის ვარი არ უთქვია და უთხრა მხოლოდ თქვენი წარმომადგენელი გამომაყოლეთ და ერთად შევამოწმოთ. მართლაც ეს 700 მეტრის ზემეთი სიგრძის მილი გაიარეს და იქ აღმოჩნდა დაახლოებით ტონა ნახევარი ლითონის სხვადასხვა ნარჩენები, რომელიც აუცილებლად მაღალი წნევის წყლის ნაკადის მიწოდების შემთხვევაში დააზიანებდა იმ ძვირად ღირებულ სადგურებს. შემდეგ ეს თემა საკმაოდ ძალიან საინტერესოდ გააჩუქა ცნობილმა მწერალმა დიდი მოურავის ავტორმა ალბატონმა ანა ანტონოვსკაიამ და მისმა ვაჟმა მწერალმა ბორის ჩორნიმ და გამოვიდა იმ პერიოდში წიგნი დოკუმენტალი ნოველი აგრუზი, სადაც შეტანილია სწორედ ეს ეპიზოდიც, აი რაზეც ახლა საუბარი მქონდა. შემდეგ ამ ნაწარმოებზე დაყრდნობით საქართველოს კინოსტუდიამ დოკუმენტური ფილმი გადაიღო ცხოვრება და შემოქმედება. ზალკა კაპაძისა იყო ფილმი თურაც თემდია. დიახ, მართალი ვთანდებით. ეს კიდე აი მართაც აი როგორი თქვენ ძალი როგორი პასუხისგებლობით ვაწეოდეთაც ხოთაშორის გურულები ამბობენ თქმე რომ ბრუსგეჟი არ გვექნებოდა რომ არ ყოფილიყო გიორგი სალუქვაძე. და რავალი რამ კიდე, მაგრამ მოდი ხა დაუბრუნოთ იმას ეს სწორედ ამ ფილმში მოთხრობილია იმ ცეკვებზეც რომელიც აღადგინა ბატონმა გიორგიმ და მე ხა მხედველობა ში მაქვს კალმახობა. კი ბატონო. და ჩვენ ვისაც აქვს საშუალება, ჩვენ არამარტო უსმენ, არამარტო შეულეთ მოსმენა, ყურებაც შეულიათ ამისი და აი სვენელია ჯერ ბატონო. დიახ, გისმენთ? დილამშვიდობის. უბედნიერის კალიზაზებით რეგით ადამიანებზე ყვებით და იწერთ. გიორგი სალუქვაძე იყო უდიდესი ქართველი მეცნიერი საზოგადო მოღვაწეა. ეს ქორეოგრაფი ეცეკვა სიმღერა სხვა იყო. მე ბედნიერი ვარ, რომ ბატონ გიორგის ვიცოდი, ალბათ აღსავსე
ადამიანები. კი ბატონო, სამწუხაროდ გარდაცვლილი ამჟამად. სამწუხაროდ ხო, აი სწორედ ხელხევში ძალიან სული ეს ხელი. კარიერულს მინდი არის ცოცხალი. მე ახოს უფავის ალუკაძესთან, კაბოტიეთერის ალუკაძესთან. და აი ბატონი გიორგი იყო, აი მეგონი ماشي გვარიშვილობა არ არის შეიძლება ერთ-ერთი ხო პიური გვარიშვილობის აი დიდი ხელმძღვანელი შეხვდებოდი ძახში და ცოცხალთან. როგორ ყარდა თავისი ხაური, როგორ ეფერებოდა ჩემი მამული თავის მდინარე. აკალიანო кайხერეთ ესამები და მაფადიეთ მე არ ვიცოდი, აი სოკრატე და სოსკალი ყოფილიყო. მე აქტიურ მოღვაწეობას მიყვდი ასეთ ბილეთი შეყვან წიგნი, ვერაფერი ვერ გავიგე მაფადი ამისთვის რა. სოცხალი. მე იმდენი მოსაგონი ვარ ბატონ გიორგის ინდურცეგოსთანაც. ახოს ფაკულტეტობა ჩემპიონი მეგობრები მეგობრები ომარხიძე პრეტენდენტებს кайხერეთ კაპოსვალი დიდი მადლობა თუ შეიძლება ვინაობა თუ შეიძლება თქვენი ვინაობა ინტერესებს ბატონ გიორგის აი ხა ჩანს კიდევაც ბატონ გიორგი ეს კალმახობა სადაც სვენილი ყოსა ტელეფონ ხაზე დიაგისმენტ ბატონი გულღიაძანდება კი ბატონი მის მეზობელი ვარ მანანამ კელაძე ძალიან ძირფაში მამა ყავდათ მანანამ კელაძე სიცოცხლე სიცოცხლე გავუდო მანანა როგორ ძანდებით მადლობთ სიცოცხლე მეცმა კარგად გამყოფა ძალიან ძირფაში მამა ყავდათ ნამდვილა დაფასებული ოზურგეთში და ყველაფერი საუკეთესო ამ გაგეთებული. ხო და მერცმა ნათელში ამყოფოს მისი სული. და ძალიან დიდი მადლობა გისმენთ ახლა და მერცმა კარგად გამყოფად გაიხარეთ, გაიხარეთ. ბატონო გულღია. იცოცხლეთ ხოლმე. დიდი მადლობა ჩვენს ვენს მე კიდევ ერთხელ შევახსენებს იმას მან ცვიგან შემოგვიერთა ჩვენი გადაცემა ეძღვნება გიორგი სალოქვაძეს თუმარ იყოს მისი ვაჟაზე გიორგი სალოქვაძე და ტელეფონის ნომერსაც შევახსენებ 240-91-92 მანდა გიორგი ახლა ჩვენ ვაჩვენეთ და მოვასმენთ კიდევაც კალმახობა მოდი ჩი კიდევ ესე ვსვენელი ყოს და ტელეფონზე დიახ ალო ალო დიახ აი თქვენ ანზორ ერქომაიშვილი გეხმიანებათ. ცოცხლეთ, ცოცხლეთ. გისმენთ. ეთერში. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. რადიოს ხაზე ვარ. მადლობას მოგახსენებთ. მიესალმები ყველას, ვინც მათ ზანდებიან სტუდიაში. და მინდა პატრიციემით გავისვენო ბატონი გიორგი სალოქვაძე. მე ვამაყობ და ბედნიერი ვარ, რომ ჩემი ახალგაზრდობის პერიოდში მასთან ახლოს ურთიერთობა მქონდა. იგი
ატემ რკმაიშვილთან ერთად ხელმძღვანელობდა ოზურგეთის გაერთიანებულ გუნდს და მე მოწმე ვიყავი 1951 წელს იმ საოცარი წარმატებისა, რომელიც ამ გუნდმა მოიპოვა. და შეხება შემდეგში ჩვენ დამოკიდებულებას ეს იყო არაჩვეულად თბილი ბატონი გიორგი ჩემსმარტი იყო საოცრად კეთილგანწყობილი. მე ყოველთვის მიამაყებოდა რომ მისი ახლობელი ვიყავი, მეგობრობდი მის შვილებთან და რა შეეხება მის მოღვაწეობას ქართულ ქორეოგრაფიაში, შეიძლება მას განსაკუთრებული ადგილი უჭიროს. ძნელად წარმოვიდგენია ესეთი არქეოლოგი, ქორეოგრაფის არქეოლოგი, მე ასე ვიტყოდი, რომელიც ასე ეძებდა, პოულობდა და აღადგენდა ქართულ ქორეოგრაფიის იშვიათ ნიმუშებს. მე მახსოვს მისი რამდენიმე დადგმა, მათ შორის ოლიმპიადაზე გამოტანილი ცეკვა „კალმახობა“, სადაც მუსიკაც მისი იყო, დადგმა რასაკვირველია და იქ ერთი ნაწილი იყო, სადაც ქალბატონი თამარ ფაცონია, მისი მეუღლე, ცეკვავდა და მასთან ერთად მისი ბიჭები საყვალო და გულღია. ეს იყო ულამაზესი სანახაობა, ულამაზესი სანახაობა და მაღურველი ფეხზე ამდგარი დიდხანს და სამართლად შესანიშნავ ხელოვნებას. მიამაყება ბატონი გიორგი, ყოველთვის დიდი სიყვარულით ხსენებ მას და ვისურვებდი რომ ყოველთვის ხშირად, უფრო ხშირად გავხსენოთ მისი სახელი, ნათელი იყოს მისი სახე და მას მაცხოვოს. ამინ. დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო, ჩემო ბატონო ანზორ. ეს თქვენთვის ყოველთვის ჩვეული საოცარი სითბო, სიყვარული, დაფასება, ეს არის როგორც გურიაში თქვენ საგზლად დიდხანს გავყვება და სანამ ვართ მუდამ გვემახსოვრება. ყოველივე სიკეთე და მე თუ მომეცემა ქალბატონი ლალი თუ მომცემს საშუალებას, აი სწორედ რამოდენიმე ფრაგმენტს ბატონ არტემთან ურთიერთობისა ამ გადაცემაში გავიხსენებ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩემო აზრით, ცოცხლი ძმო, დიდი მადლობა. აუცილებლად მოგეცემა. საჟარ მე ხსმენელს მოუსმინოთ ბატონ გიორგი. დიახგისმენთ. აი დინაშიდოს ბატონო, ზო თუ არ შეიძლება თქვენი ერთი თქვენი ყავით, რომ თხოვდით ამ გადაცემას. ერთი მე. მარტო ერთი არა, სამბედროდ ერთ-ერთი ვიყავი. ყოლა დიდი მადლობა ამ დიდებული მოღვაწის გახსენებისათვის. მოგრძესი მოგყვა კარგი. ამ ბავშვი მოყვა ბატონმა გიორგიმ. ესთან დაკავშირებით, სხვათაშორის ეს ნოდარ წოლესკი თავის ერთ-ერთ მოთხრობაში გამოყენებული სამბავი ხონდ. რასაკვირველია, სხვაგვარი და სხვა სახელით იქ. ზუსტად იგივე ხდება იქაც. და ერთის არის ქალბატონმა ლალი სამწუხაროდ დაგეთანხა ეს თამაში, სამწუხაროდ. პატრიოტის რაც შეეხება, მართლაც ძალიან აგდებული აქვს სიტყვა ამ ბოლო დროს და და გაიაფთას ეს ვიღაც ვიღაცება, ეს შემთხვევით არ ხდება. წრება რა თქმა უნდა და ჩვენმა ზოგიერთმა უჭკობა მედროლ ქართველმაც ხელი შეუწყო მას. ახლა რაც შეეხება საქმეს, ერთი შესანიშნავი ქორეოგრაფიული საქმე ნომერი სიმღერა ცეკვა გარდა ფუნდრუკი. თუ გაქვს საშუალება რა? კი, აუცილებლად. ეხლა ზუსტად მოგასმინეთ ამ საცეკვაო საცეკვაო მუსიკას. აუცილებლად. ერთდროულად ქორეოგრაფიული და მუსიკალური ნომერი ერთდროულად არის და დიდი მადლობა ამ დიდი კაცის გახსენებისათვის. მანდ გე ვარიმ ჯერ ამაზე ვისაუბრეთ და შემდეგ თქვენ ვისაუბრეთ არა თქვენ გნებოდათ. აი ფუნდრუკს ამიტომ მინდა კიდე გავამახვილო ყურადღება რომ აქაც აღადგინა არა მარტო ცეკვა და სიმღერა, საკრავის სოინარი და მე მახსოვს კიდე გურიაში რომ ჩატარდა ფესტივალი, ფესტივალის ლოგო იყო სწორედ აი სოინარი თიწყებოდა ფესტივალი გურიაში. და მოდით ახლა მოვისმინოთ ეს საფუნდრუკო და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. Thank you.
სმენელი იყო სატელეფონო ხაზი. დიახ, გისმენთ? ალო. მოგესალმებით, ქალბატონო. გამარჯობა. მოგესალმები, ბატონ გიორგის. ცოცხლით. აი ახლა საფუნჯო კომოვისმინე და ეს ადრე მოსველი მაქვს, მაგრამ აღარ მახსოვდა და ახლა მოვისმინე. ეს ბატონ გიორგი შექმნილი არის არა მამა თქვენის ეს სიმღერა თქვენ გონი ცეკვა არის გიორგის და სიმღერის საფუძვლად აღებულია გურული იარმაშა დიახ ეს ძველი სიმღერა გარკვეული მორგებით ცეკვასთან შემდეგ ხო ძალიან ლამაზად არის გაკეთებული ეს სიმღერა ხმებში რამე და ეწყობა ნამდვილად ეს სიმღერა მორგებული არის ამ ცეკვას და ეთქობა აი დიდოსტატობა ხელმძღვანელის ხმები ნამდვილად ძალიან ლამაზად არის გაკეთებული ძალიან ლამაზი მოძრაობა ცოცხლი ერთ-ერთი კაი სიმღერა არის ალბათ ქართულ ფოლკლორში დიდი მადლობა თქვენ დიდი მადლობა ახლა ჩვენ მოვისმინეთ ორი ცეკვა რომელიც ბატონი გიორგის აღდგენილია და მას არა მარტო ეს ორი ცეკვა რამდენი ცეკვები აქვს ბატონი გიორგის აღდგენილია 6-7 ცეკვა აქვს, 7 ცეკვა თუ არ მეშლება აღდგენილი, არ მეშლება აღდგენილი. აი ხა როგორ გრძელდება ესენი თუ სრულდება კიდე? ეხლა როგორ არის ოზურგეთის ანსამბლი შეეცადა და აღადგინა ბატონი ახოლიდიანის ხელმძღვანელობით ფუცაპუნდრუკო ეს რომელიც ფაქტიურად დაგარგული იყო. ფუნდრუკი იგივე ცეკვა, ხო? ცეკვა, კი, თავისი სიმღერით და ნუ თქვენი წყალობით და რადიოსა და ტელევიზიის, საქართველოს რადიო და ტელევიზიის წყალობით ჩანაწერი არსებობდა. ეს ჩვენი საფონდო ჩანაწერი. დიახ, და ამაზე თქვენ დიდი მადლობა და ყველისაც ეს ეხება. რაც შეეხებოდა ცეკვას, ფაქტიურად ის რაც იყო გადაღებული მასალა რომელიც თქვა საკმოთ ვრცელია ფარცაგუგუზე არსებობს ფილმი ცალკე კალმახობაზე ასეთი რამ ფუნდრუკთან დაკავშირებით სამწუხაროდ არ შემორჩა არქივში მხოლოდ არის ჩანაწერები გიორგის ჩანაწერები და აქვე უნდა აღინიშნოს რომ სწორედ ის ციგნი რომელიც ვახსენე ბატონი რეზოჭანიშვილის და ოლე გალავიძის აი იქ არის გრაფიკული ჩანახაზი ამ ცეკვისა და აღდგენილია ეს მათ მიერ შესრულებულია და რისთვისაც მათ კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოახსენებ. არა და ძალიან საინტერესო მასალაა, იმიტომ რომ დღეს თითქოს რაღაცა დაიშტამპა და მიღა არაბ პროფესიონალთა ფერჩაბერები ქორეოგრაფების საქმიანობაში, მაგრამ აი საკმაოდ დიდი მასალა, რასაც ჩვენ უყურებთ ბატონი გიორგი. მე დაუბრუნდები ის წიგნს, რომელზეც მოგახსენეთ, რომ საქმე ერთი წუთი წარმოვიდგინოთ წერს ავტორები რომ საქმიანობის სხვადასხვა სფეროში დაკავებული გიორგი სალუქვაძე ვერ მოესწრო, ვერ შეენიშნა ქორეოგრაფიული ფოლკლორის ის ნიუანსები, რომლებიც შემდგომში ფერხულ ფარცაგუკუთ, ფუნდრუკად, კალმახობად თუ სხვა შედევრად იქცა, რაღად არჩებოდა გულური საცეკვაო ფოლკლორიდანო. ვინც ის რამდენი ასეთი მარგალიტი დაიკარგა მთლიანად საქართველოს მასშტაბით, იმის გამო რომ მას ამ დონის როგორც გიორგი სალუქვაძე იყო დამცველი არ გამოუჩნდა აღნიშნავენ წიგნის ავტორები. აქ ბატონმა ანზორმა ახსენა ბატონი არტემის და გიორგის ურთიერთობა და 1951 წელი რესპუბლიკურ ფესტივალზე როცა ფერხული ფარცა გუგუ გამოიტანეს. მაშინ ბატონი არტემი გუნდს ხელმძღვანელობდა და ერთ ეპიზოდს გავიხსენებ გიორგის ჩანაწერიდან, რომ გიორგის აქვს ასეთ თავის ჩანაწერებში, რომ იქ გუნდის მიერ შესრულებული მელოდია, სიმღერა ოთხჯერ მეორდებოდა ერთი და იგივე და ჰეი და ვალალ ორი ალალ აი ეს ოთხჯერ მეორდებოდა და ერთ დღეს თურმე ბატონ მარტემმა გიორგი გაიხმო გვერდით როგორც თავისი ყოველთვის ჩვეოდა მოგრძალებით და არასაჯაროდ და პუბლიკაც სხვების დასანახად და ურჩია თურმე მამაჩემს რომ გიორგი კარგი იქნებაო თუ მეორე აი გადაცახილს
უფრო მაღალ ტონში შევასრულე. ეს ფარცა კუკუზე ხებავა ხო? დიახ, სიმღერას. ეს იმდენად მომეწონა, ჩანაწერი აქვს ლამაჩემს, რომ უსიტყვოდ დავეთანხმეთ და ამით ძალიან გამდიდრდა და მოიგო, როგორც სიმღერამ ისე ცეკვამდა, დღესაც ამ ხასიათით სრულდება, ამ შესწორებით სრულდება უკვე ეს. რატომ შევეხეთ აი ამ ბატონი გიორგის, ბატონი არტემის, სხვების ურთიერთობას? აქ არ შეიძლება არ ითქვას იმ დიდ თანამშრომლობაზე, რომელიც მათ ჰქონდა და რომელმაც სასიკეთოდ ძალიან დიდი სიკეთე მოუტანა საერთოდ ამ ხელოვნებას და რომელიც დღესაც აგრძელებს ასე ვთქვათ წარმატებით თავის სიცოცხლეს. და საერთოდ მათ აი რაღაც ესეთი ურთიერთშეჯერება ხდებოდა აზრების და ერთად იქნებოდა ეს დიდი ხელოვნება, რასაც ეხა დღეს უკვე ისტორიაში აღიარებულია როგორც ლეგენდა ესეთი ხელოვნება. აბსოლუტურად გეთანხმები თქვა. ეხა ჩვენ გვაქვს საშუალება კიდევ ისე ვიდეო გამოსახულებას მიმართავ და მე მინდა ჩემს ვიდეო გამოსახულებას ვინც უზრუნველ ყოჩო და ხათუნას მიმართო, ხათუნა გაგიაშვილს, რომ ჩავრთოთ ეს ფირი. აი ხარ და ეს ფარცა, რომელიც აი სწორედ ამ ფილმშია ესეც მოცემული, რომელიც გადაიღო ეს ბორის ჩორნისთან ერთად გადაიღო ზალ კაკაბაძემ. აი შეგვიძლია ჩვენ ეს ვაჩვენოთ. ეს იყო ფარცა კუკუ, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ. ბატონ გიორგი, გარდა ამ ცეკვებისა, კიდევ აღსადგენელი ინგილოური შიპრობა, ასეთი ცეკვა, რომელიც სამწუხაროდ მე მარტო მუსიკა კი ვნახე, მაგრამ ვერ ვნახე თვითონ ცეკვა, ალბათ ეს დარჩა მხოლოდ ქაღალდზე. საერთოდ გიორგის ჰქონდა სხვანაირი დამოკიდებულება, როცა ძიებაზე მიდიოდა საქმე. ის აუცილებლად სანამ ღრმად არ შეისწავლი და სხვადასხვა წყაროებზე დაყრდნობით ისტორიაზე, მანამდე ის მის გამოტანას საჯაროდ ყოველთვის ერიდებოდა. რაც შეეხება აი ინგილოებთან დაკავშირებით, ის რამოდენიმე წელიწადი, სხვადასხვა ყველაზე რთულ პერიოდში, მაშინ როცა არ იყო ეხლა რო არის შედარებით თავისუფლად მიმოსვლა და შეგიძლია ჩახვიდე. მაშინ ძალიან შეზღუდული იყო. ჩადიოდა. ასევე მესხეთში შეზღუდული იყო. კი ბატონო, ჩადიოდა, წიგნები ჩაქონდა, მე უხდიერთობას ამყარებდა, მე დაამეგობრა შუშგესის თანამშრომლები და თოფახის რვაწი, კახის რაიონის თოფახის რვაწილანის სკოლის
სკოლა ერთმანეთთან შეფობას უწევდა მას, ეხმარებოდა და პარალელურად აკეთებდა ჩანაწერებს, ჩანახატებს, როგორც მელოდიისა, ისე მოძრაობისა, ქორეოგრაფიისა და ისევე კოსტუმების. და ამის საფუძველზე მან შექმნა ინგლისური ცეკვა. ასევე მე მესხეთ იმიტომ ვახსენე, მესხური ცეკვა აღადგინა და შექმნა ფერეიდნულიც და ამ თქვენი ძმისშვილი ნინო შვილიშვილი ხსენებს კიდეც როგორ აკეთებდა ჩანახატებს და ილეთებს ქაღალზე. ამ სვენელი ყავს სატელეფონო ხაზე. დიახგისმენთ. გამარჯობა, პატიცემულებაო. გამარჯობა. შენ ასელი გამარჯობა. სიცოცხლე. გიორგი სამუგვანე მე ჩემზე იყო პრამედიდიდი. ეგ იყო უდიდეს პიროვნება და მე ცოტა ზღვიან ჩავერთე ამასინად ილაპარაკა კაცმა სამუგვანეებზე. რაფერ არა მოწე, არაფერსო. ეს იყო უდიდესი მშენებელი ენერგეტიკი. არაფერი ხესები. ახლა რაფერა, ფლოქსია არ მინდა ბევრი პოგაცია. ძალიაქცია ხდებოდი სუფრაზე ქეიფში. ასეთი კაცი იყო. უშრეკზე საზოგადოების თავმჯდომარე სამხედრო ექიმი ომში მხედველობა დაკარგა ვახტანგ მაქსიმიჩი კაჩიჩირაძე. აი ეს კაცი იყო დიდი მეცნიერი, სახელმწიფო მოღვაწე იყო, ცეკას წევრი დეპუტატი იყო და ქვემოქმედი იყო და იმფერ უყვარდა აი გურბლის სიმღერები იმერელი კაცი. იმიტომ მაგის მეგობარი იყო რამინი გიგიჩა ჩხიკვაძე, იყო სიძე იყო რამა ჩხიკვაძეს მამა. ხოლა იქ ხდებოდი მე ასეთი კაცი გიორგი ზაგვია სალოპატეზე კაი კაცი აყოფილა მე სოკრატეს ხდებოდი ხია ჩვენ სოკრატე ჩემი ეს იყის ვიყავი თითქმის იქ რამი მიქამერიზე მოდიოდა აი ეს დიდი მოღერალი აზორი კავსაძე და იკრიბებოდი ოხო და აი ერთი სტაკანი ჩიქა ქონა ქიქა ქონა პურიყა და კეპოპტი სოკრატეს კაბინეტი ჩიქა სამსო პრეზ მოედაზე რა კარგია რომ გაიღრედა ასი წელი ეს ეკლოდისადის იუბილეი იყო ბატონო იყო შესულდა 2 წლის 3 წლის წინ და ხო აი ეს როგორი ეს საერთოდ აი იცოცხლე დითხა შემოგაგო დიდმადლობა დიდმადლობა თქვენ მიხაროთ აი ხოლმეებით მაქსიმიჩი გაჩეჩილაძე იყო და შეკრებავდეთ აფორმეთ გას მეცელად გაჩევა და კეიპოპტო გიორგი სალოკვაძე მოდის ხოლმე თავერას ეს რა кай დროა თქვენ გაიხარე იცოცხლე ბატონო გიორგი გაიხარე დიდმადლობა ჯამბატონ ახსენე ერთი სტაკანის მე თქვენი ესეც მისი შვილიშვილის ჩანაწერები და მინდა გავიხსენო რომ ამბობდა რომ ვინც კი გამოვიდოდა ჩვენთან თუ კიდე ამბის აკითხავდა არავითარ შემთხვევაში ბაბუა ისე არ გაუშვებდა აუცილებლად ჭიქას ღინოს გამოიტანდა და ყველთან წველდა პური ყოფილიყო და იქვე ჭასთან გაუმასპინძლებდა იყო ბატონო იყო ასეთი კონდა ეს თვისება. ბანო გიორგი, აი შეიძლება ითქვას რომ აა უკაცრავ სვენელი ყავს. დიახგისმენთ? ალო. აა შეიძლება კიდე ბოდიში ვიხდით სვენელ შეიძლება ვალოდინეთ ჩვენ მზათა ვართ კიდე უპასუხოთ მას. ბანო გიორგი, მე მაინც მინდა ორიოდი სიტყვა თქვა მის ოჯახზე. ჯერდი თქვენ დედაზე ყოფილა ეს როგორც ვიცი, არაჩული მოცეკავე ქალბატონი თამარ ფარცვანია და როგორც მოცეკავე ასე გაიცნო თუ როგორც შეხვდნენ ისინი. სვენელი ყავს უკაცრავად. კი ბატონო, კი ბატონო. გისმენთ? მოგესალმებით, მიესალმებით თქვენ სტუმარს. გამარჯობა. სამხვაძე, არა მარტო გურიაში დიდი წვლილი შეიტანა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საქართველოს და საქართველოს სხვადასხვა მიმდებარე ქვეყანაში, აზერბაიჯანში, ინგლისურ ცეკვებზე, არა მარტ აჭარაში, კერძო. ქუაში მანაღადგინა ხოინანინა რო არის ახლა აჭარული სეირი ხო? დიახ, აი ეს მისი გაკეთებულია. რა შეეხება გიორგი სალუკვაძეს, მას დიდი წვლილი აქვს ბევრამეში მიღებული. იგი არა მარტო ქორეოგრაფი, დიდი სულის ადამიანი იყო. მე რა უშიხარული ლეგახლავა. იცოცხლე ბატონო. რეპრესირებული მოგესალმებით ერთხელ კიდე ბატონო გიორგი, რეპრესირებული ოჯახიდან ვარდა. მან როცა გაიგო, იგი სიხარული ძლებში მოხავდა ჩვენი ოჯახის გასასახლებლად, არაფრითა მოვიდა ჩვენ ოჯახთან. მე სანამი არსებებ ჩემ ძმასთან ერთად მისი სულის დიდი ნათელი მამას საფლავში ჩაყვა ჩემ ოჯახს და მეცასე მიმყვება. დიდი მადლობა ამ გადაცემისთვის ქალბატონო ლალი. დიდი მადლობა თქვენ ბატონო გიორგი ასეთი კარგი მოგონებისათვის და გაიხარეთ მადლობთ. ბატონო რაულ, მე თუ არ მეშლება თქვენი მოგონება აი იმ ამბავთან ეპიზოდთან დაკავშირებით, რაც ახლა გაიხსენეთ, გიორგის საიუბილეო წინგში არის ჩართული.
დიახ, მე მახსოვს ჩენერტია. აი თქვენ ოჯახზე ყვებოდით, ამ შემსვენელს ძალიან დიდი, ყველა მსვენელს დიდი მადლობა მინდა ვთქვით. თქვენ ძალიან ეხა ოჯახში დედასთან დაკავშირებით გითხეთ. დიახ, ერთმანეთი გაიცნენ სახელმწიფო ანსამბლში. დედა სკოლის მოსწავლე იყო, ცეკვავდა. მამა ჩემი კიდევ როგორც მოცეკვავე, როგორც ქორეოგრაფი, ყველაფერი დაიწყო ინდუსტრიალური ინსტიტუტიდან იმ დროის 1934 წელს, მას შემდეგ რაც ბათუმში პროფსასალებელი დაამთავრა მამაჩემმა, ის ჩაირიცხა ინდუსტრიალურ ინსტიტუტში, კიროვის სახელობის, ასე იყო იმ დროს. და მესამე კურსზე უკვე პირველი წარმატება ეს იყო მეჩუნგურეთა ტრიო შექმნა და ოლიმპიადაზე მიიღეს მეორე პრემია. და შემდეგ ოლიმპიადაზე კი ცეკვა ხორუმისათვის, რომელიც ხოთაშორის, რომლის ვიდეო ჩანაწერის ბატონმა ანზორმა გადმოცა ჩვენს ოჯახთან, რისთვისაც კიდევ ერთხელ მას ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ეს ვიდეო განახიც არ გვექნებოდა, გაგონილი ვიცოდით რომ იყო ასეთ რამ. ბატონო ანზორი, ბატონი ანზორის დახმარებით დღეს ჩვენ ეს ვიდეო გვაქვს სახში, სადაც ხუთეული ასრულებს გურულ ხორუმს და აი ამ ცეკვის შესრულებაზე ოლიმპიადაზე პირველი პრემია და ოქროს მედლები მიიღეს მაშინ ამ შემსრულებლებმა. იქიდან დაიწყო შემდეგ ბატონ ჯანოსთან ურთიერთობა, ჯანო ბაგრატიონთან მეგობრობდნენ, შემდეგ სახელმწიფო ანსამბლში და იქ მოხდა დედაჩემისა და მამაჩემის გაცნობა. ეს იყო ომის წინა პერიოდი. თქვენს ცეკვავდით რებან? მეც ცეკვავდი, კი, ცეკვავდი. მეც ცეკვავდი, ჩემი ძმაც ცეკვავდი, მაგრამ ჩვენი დაკავება უფრო ეს იყო დიდი სიყვარული ხელოვნების მიმართ და სტუდენტობის პერიოდში. რაც შეეხება ტრადიციას და გაგრძელებას, რომელიც თქვენ დასაწყისში ბრძანეთ, სამწუხაროდ ჩვენ ამ მიმართულებით. მაგრამ არ შორს არ ახარ. მიმართულებით. ჩვენ ორივე არქიტექტორები ვართ და ნუ ხელოვნების და მაგრამ ნუ თქვენ არქიტექტორთა კავშირის თავმჯდომარე. ვიყავი, კი, თვის განმავლობაში. ნუ ეხლა გიორგის შვილიშვილი თამარი კომპოზიტორია, მან უფრო მეტად ამ მიმართულებით და აგრძელა ესა. დიახ. თამარ სალუკაძის შექმნილია ერთი კონსერვატორიის ჰიმნიც. პოპულარობის თვალსაზრისით ძალიან ბევრი საინტერესო ნაწარმოები აქვს ამრიგად შექმნილი. მე მინდა ბატონ აზორის კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა, რომ ეხლა ხან ბატონი აზორის გამიერ გამოცემული წიგნი ჩემი ბაბუა ქომაიშვილი, სადაც სწორედ აი დედაჩემზეა ცალკე საუბარი და მან გაიხსენა ის ურთიერთობა, ის ცეკვა კალმახობა, რომელიც წეღან ერთხელ კიდევ ახსენა და რისთვისაც მე ჩემს ანზორის, ჩემს ძვირფას ძმას და მეგობარს დიდ მადლობას მოახსენებ. ეხლა რაც შეიხება გიორგისთან დაკავშირებულ საქმიანობას, ნუ კურიაში ტარდება უკვე მეშვიდე წელია ფესტივალი, საერთაშორისო ფესტივალი ქვია, რომელიც ეძღვნება გიორგი სალუკაძის შემოქმედებას საფხულის თვეში და შექმნილია სოფელში გიორგის ძირძველ ოჯახში გიორგის სახელობის მუზეუმი. ის ქონდა ბედნიერება დავსწრებოდეთ საიგულო თავებსაც და დიახ და წარმატებით ფუნქციონირებს ეს. აქვე მინდა აღნიშნო, რომ აი ეს მუზეუმის შექმნა ახ დიდი წვლილი მიუძღვის გურიის მხარის ხელმძღვანელობას, გუბერნატორს ბატონ გიასაუკოძეს, ბეგლარ ჩიორიძეს, მერს საგრებულოს თავმჯდომარე მერაბ ჭანუყვაძეს და ეს კულტურის სამინისტროს ეგიდით და საქართველოს ფოლკლორის ცენტრის მხარდაჭერით შეიქმნა ეს სახლი მუზეუმი. აი მასთან დაკავშირებით არ შეიძლება არ შევეხოთ კიდევ ის, რომ თვითონ დამოკიდებულება დღეს აი გურიაში, კერძოდ მე სხვაგან არ შემიძლია ნაკლებად ვიცნობა მაგალითებს, გურიაში ასეთი კუთხით გამოჩინებული პიროვნებების სახელის უკვდავ საყოფა და მომავალი თაობებისათვის როგორც საოცარი, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, მაგალითი არის ყველაზე კარგი აღზრდის საშუალება, ეს ცნობილია და ასეთი რამ. მე ისიც ვიცი და საქმის კურსში ვარ და ჩართული ვარ ამ საქმეში მთელი არსებით. ეს ეხება, რადგან მუზეუმებზე ჩამოვარდა საუბარი, ბატონი არტემის მუზეუმის
პროექტი უკვე შექმნილია. თქვენი ძმის გადასახადი. ჩემი ძმა არის დიახ არქიტექტორი ამ პროექტის და ეს იქნება ერთ-ერთი ძალიან საინტერესო არამარტო მუზეუმი. მისი ბატონი არტემის შემოქმედების, ასე ვთქვათ, წარმომჩენი, არამედ ეს იქნება შემეცნებითი ცენტრი. მე ძალიან ღმა თუ არამაში დარწმუნებული, რომელიც ხელს შეუწყობს იმ დიდი ტრადიციების გაგრძელებას, შენარჩუნებას, რომელიც სწორედ მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება ბატონმა არტემმა მიუძღვნა. ასევე აქ უნდა აღინიშნოს, რომ გურიაში ყურადღება ეთმობა კიდევ იმას, რომ ვარლამ სიმონიშვილის მუზეუმის აღდგენაზეც არის საუბარი. ასე რომ ის ცნობილი დიდი გამოთქმა, რომ არ დაიწყება მოყრის აროდეს გვიზამზიასა, ეს დიდი მადლობა. ნა გიორგი სამსახური ჩვენი საეთერო დრო მოიწერა, აი გზი გშერდა კიდევაც ინცხება, რომელიც აღადგინა ბატონმა გიორგი, მე გემშვიდობებით. ხაზის რადიო.